კოლეგებო. მე გამოგიდგენ ამ საკითხებს. პირველი საკითხი ეს არის მიწის ნორმატიული ფასის განსაზღვრის შესახებ. არასასოფლო სამეურნეო უწესზეა საუბარი. ბატონი ირაკლი კაკულია და თანამომხსენებელი ბატონი სამსონ ყუთალია. მეორე საკითხი მერის საკუთრებაში არსებული სატრანსპორტო საშუალების მერის სტრუქტურული ერთეულისათვის პირდაპირი განკარგვის წესით უსასყიდლო სარგებლობის უფლების გადაცემასთან დაკავშირებით ხარჯების მიცემა. მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული სატრანსპორტო საშუალება ოპელ ვექტრის ქალაქის მუნიციპალიტეტის მერის სტრუქტურული ერთეულისათვის პირდაპირი განკარგვის წესით უსასყიდლო სარგებლობის უფლების გადაცემასთან დაკავშირებით ქალაქის მუნიციპალიტეტის მერისთვის ხარჯების მიცემასთან დაკავშირებით. ეს ეხება ქალაქის მუნიციპალიტეტის ქალაქის მუნიციპალიტეტის მერის სამხედრო აღრიცხვის გაწევის და სამთავრობო მობილიზაციის სამსახურისათვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ზემოთხსნებული ავტომანქანის პირდაპირი განკარგვის წესით უსასყიდლო სარგებლობის უფლების გადაცემას. ბაზარში კომისიამ განიხილა ეს საკითხი და დადებითად ორი ყორა 95%. ალბათ პოლიციაა. კიდევ რა შეკითხებია? ვაგნერ კაჩიცხაძე ვინ არის მომხრე წარმოადგენს ახლა ერთხმა ფაქტში მიმდინარეობს უნებართო შემოებლობები ესე რომ და მე შემიძლია ადგილის დავასაბუთო და მე ასაც ვესაუბრე სამსახურის უფროს კომერციული პასუხები რემონტსა ერანაირად ვერ განმარტა რის საფუძველზე ხდება კომერციული შენობანაგებობის ათავსება ეს არის საუბარი მეგრელიშვილის ქუჩის ბოლოში დამდენად უნდა იყოს მერია უშუალო ჩართული ხარდაჭერას მინდა აღურთვა გოგიტას ამას დავსაგებს დღეს დავათვალიერე ჩვენ ეს ადგილი ნახეთ უბრალოდ მე არ გამოვიდანე მაგრამ გამიშულობა მე გამოვიდანა სამზეოზე ესე იგი საუბარი არის галереяზე მშენებლობას галереяს ბაზის მიმდებარე ჩემს გადაკანონს კანონს საბოლოოდ უნდა ყოფილიყოს კონდენსის 24 მუხლის მეორე პუნქტის 95-ე მეორე ენა მუხლის მეორე და მეხუთე მეორე მეხუთე და მეექვსე პუნქტების 95-ე მეექვსე პრიმა მუხლის მეექვსე პუნქტის ნორმალური აქტების შესახებ საქართველოს კანონის მეორე მუხლის შესაბამისად ტრანსპორტ მინისტრს საკრებულო აღზრდა დამტკიცდეს სტანდარტული ქალაქფოთის მუნიციპალური დასახლებები საერთო კრიზის პრების პირული დებულები. პეტიცია, აი ამ დასახლების საერთო კრების მიერ მიღებული პეტიცია. ჩვეულები რით გასხვავდება? აი იურიდიული ძალა აქვს. თქვათ, იურიდიული ძალა აქვს, რამე. იმ წერილში და რასაც ეშეფის მოსახლეობის ნაწილი 1% იყო თუ 2, ისე და ჩემოდიოდა წინანდებით. რატო გახდა ეს საჭირო? მაგრამ არა, ეს საჭიროებაზე არ არის. აი პეტიციის იურიდიული ძალა მე. მე როგორც მახსოვს, პეტიციის წესი საკრებულოს თუ მომართვა შეუძლია ამომრჩეველთა არანაკლებ 1%-ს. ამ შემთხვევაში არის საერთო კრება, საერთო კრება არის უფლებამოსილ თომას ესწრება ამომრჩევ აი იქ რეგისტრირებულ ამომრჩეველთა 20%. ამ შემთხვევაში ეს არის მაქსიმუმი ზღვარი ამ წესით არის 2000 ადამიანი. ამ შემთხვევაში 2020% არის. ეს გასაგებია სულ. არა, არა, მე გეუბნები. ეს არის უფრო გამარტივებული ფორმა იგივე პეტიციისათვის. ამას იხსნით მე თქვენ. 2020% ეს არის დაახლოებით 400 კაცი, ხოლო 42000 რომელიც ჩვენთანა ამომრჩეველი 1% არის სრულად მეტი. არა, საერთოდ ხარ არ გიქხე, ზუსტად იგი მაგობა ეს ვიცი, რომ შემოვიდა პეტიცია. კი ბატონო. ჩვენ რავალდებულებებო და რა შეიძლება? არა, პეტიციის წესით იხილავთ თქვენ, როგორც განიხილავთ ჩვეულებრივ პეტიციას, ისევე განიხილავთ ამ პეტიციას.